თქვენი პაციენტი რომ მოდის ასე ეკცევით, ეს მომწერა ადამიანმა მე ცინიკური ვიდეო რო დავდე, ქმარისად გყავს რომ კითხა ვიღაცა, ვითომ მე რო არ მეკითხებოდა და მარიამს რო ეკითხებოდა. ხო დავცინე რა აღადაობის ვიდეო მეთქი, მის მეტი არაფერი გაინტერესებს ამ ქვეყანაზე ჩემი ქმარი რა იქნა. სპეციალურად ვდებ ხოლმე ასეთ ვიდეოებს, ყველაზე მეტი ნახვა აქვს და ყველაზე მეტი კომენტარები. და ესეთი ადამიანები ძალიან იოლი სამართავები არიან. გამოხდებიან და გიკომენტარებენ და ასე მუშაობს სოციალური რა ალგორითმები და ამდენს კი ვერ ხდება ზოგი. ხო და აგერ გამოხდალი კუნა და თქვენი პაციენტები რომ მოდიან ასე ექცევითო სიხარულო. პირველი მე ვარ კოუჩი და ფსიქოლოგი. არც კოუჩს და არც ფსიქოლოგს პაციენტი არ ყავს. პაციენტი ყავს მხოლოდ ვის? ექიმს. ჩვენ კოუჩებს და ფსიქოლოგებს ყავს კლიენტები. მეორე. როდესაც ჩემთან მოდის შენი თქმით პაციენტი, ანუ კლიენტი, ის მოდის თავისი საკითხით. და არა ჩემს ცხოვრებაში წვირი ჩასაყობად და იმით ინტერესდება, სად არის ჩემი ქმარი, ან შვილი, ან ბებია, ან რა ვიცი, კიდევ ვიღაც. ადამიანი მოდის თავის საკითხით და იმ საკითხის მოგვარებაზე ვმუშაობთ ერთად. მესამე TikTok-ის ვიდეოები, აი ეს რაღაცა საღადაო, გასართობი, ნახვების ასაგროვებელი ვიდეოები. ფსიქოლოგიური სეანსები გონია და ვინც მე მიყურებს, ისინი გონია რომ ჩემი პაციენტები არიან, ვინც აკომენტარებს. არა, სიხარულო არა, ცდები. არა. არის პროფესია და პროფესიული კონტენტი და პროფესიული ურთიერთქმედება ადამიანებთან და არის უბრალოდ ღლაბუცი TikTok-ზე და იქნებ დაფიქრდეთ და გაარჩიოთ ეს ერთმანეთს.